ქალბატონებო და ბატონებო, მინდა მოგესალმოთ დღეს ჩვენი გადაცემიდან. დღეს არის სპეციალური გადაცემა, როგორც მოგეხსენება ჩვენ და ავანოსელ ჩვენმა გუნდმა, ქართული ლობის, ქართული ორგანიზაციის ფორმირება. ეს არის ნეიტრალური ორგანიზაცია, რომელიც გააერთიანებს და ხელშეუწყობს ყველა ქართველის ჩართულობას, ქართველი ემიგრანტის ჩართულობას ამერიკულ რეალობაში, ამერიკულ ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, მიმდინარე პროცესებში. ქართული ლობი არის ორგანიზაცია, რომელიც გააერთიანებს ყველა ემიგრანტს, მიუხედავად მისი პოლიტიკური სიმპატიებისა. ჩვენ გვსურს, რომ ყველა ემიგრანტი ჩაერთოს აი ამ საერთო საქმეში. ეს არის ამერიკაში მიმდინარე სოციალურ-პოლიტიკური პროცესები. დროა გამოვიდეთ ჩრდილიდან, დროა ჩვენმა დიასპორამ გაიმკვიდროს შესაფერისი, შესაბამისი ადგილი ამერიკულ ცხოვრებაში და ეს ჩვენი სურვილია, რომ მაქსიმალურად ყველას ხელი შეუწყოთ, რათა გახდნენ ამ პროცესების თანამონაწილე და არა მხოლოდ აყურებელი. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ბატონი მარკო კეპი, ჩვენი მეგობარი, ჩვენმა დიდი ხანია ვიცნობთ. იგი გახლავთ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, კანდიდატი ნიუ-იორკის სენატში. მე მინდა გითხოთ, მარკო, საიდან მოხვდით პოლიტიკაში, საიდან დაიწყო თქვენი პირველი ნაბიჯები და რა გუნდი იყო ეს და საიდან მოხვდა საერთოდ აი ეს დაინტერესება პოლიტიკური ცხოვრებით? გამარჯობა. ჩემი პირველი ნაბიჯები პოლიტიკის მიმართულებით გადავდგი, როდესაც 16-17 წლის ვიყავი. იმ დროს ლონგ-აილენდზე ვცხოვრობდი ველისტრიმში. ჩემმა მეგობარმა ალექს მარტინსმა მკითხა თუ რა მიზნები მქონდა, როცა გავიზრდებოდი. მე კი ვუპასუხე, რომ პოლიტიკა მაინტერესებდა. კითხა პრეზიდენტობის რომელ კანდიდატს უჭერდი მხარს. ეს ის დროა, როდესაც მაკეინი, ჯულიანი, ობამა და ჰილარი კლინტონი აპირებდნენ ეყარათ ხენჯი. მე ვუპასუხე, რომ მაკეინს დავუჭერდი მხარს, რადგან ის ყოფილი სამხედრო მეზღვაური და ამერიკის გმირი იყო. მან კი მიპასუხა: არა, შენ ჩემს გუნდს უნდა შემოუერთდე და რუდი ჯულიანის კამპანიაში ჩაერთო. აი ასე დაიწყო ჩემი პოლიტიკური საქმიანობა ამერიკაში და ეს ჩემი პირველი გამოცდილება იყო. ზუსტად მაშინ აღმოვაჩინე და შევისწავლე თუ როგორ ტარდება, როგორ მუშაობს პოლიტიკური კამპანია შტატებში. მუშაობდით ბრუკლინში, სტეიტენ აილენდზე და საბოლოოდ მოვხვდი ბრაიტონ ბიჩზე, სადაც ახლა ვიმყოფებით. ბოლოს გადავინაცვლეთ ნიუ-ჰემშირში. ყოველ შაბათს და კვირას 4-5 ავტობუსით მივდიოდით ნიუ-იორკიდან ნიუ-ჰემშირში, რათა იქ ჯულიანის კამპანია ჩაგვეტარებინა. ვინაიდან ნიუ-ჰემშირი იყო პირველი შტატი, სადაც პრაიმერისი ტარდებოდა. აი ასე ჩავერთე პოლიტიკურ საქმიანობაში. რა კავშირი გაქვთ ქართულ სათვისტომოსთან? რა ურთიერთობა გაგაჩნიათ და რამდენი ხანია იცნობთ ჩვენს სათვისტომოს, ასე ვთქვათ, დიასპორას და რა შეხება ქონიათ აი ამ ხნის განმავლობაში? პირველი სწორედ ჩენიყავი და ეს მოხდა 2008 წელს. ეს იყო ჩვენი შეხვედრა ემიგრანტების აღლუმის ეგიდით, რომელშიც მონაწილეობას ღებულობდა როგორც ალბანეთი, ისევე საქართველო. ხოლო მოგვიანებით, როცა კოლეჯში დავბრუნდი, კიდევ ერთ ქართველთან დავმეგობრდი, რომელთან ერთადაც ფეხბურთის გუნდში ვთამაშობდი. აი ეს ორი იყო ჩემი პირველი შეხება ქართული სათვისტომოს წარმომადგენლებთან ამერიკაში. და როგორც ჩვენ იცი, მე დავრჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში და ბოლოს შევხვდი გიორგი მელქაძეს, რომელიც დღესდღეობით შეიძლება ითქვას, რომ ჩემი უმცროსი ძმაა. ისიც ქართველი ამერიკელია და ძალიან ამაყობს, რომ წარმოადგენს ქართულ სათვისტომოს. პირველი შენთან შეხვედრა იყო და შენ ის ადამიანი ხარ, ვინც ქართული სათვისტომო, ასე ვთქვათ, სცენაზე გამოიყვანა და ნიუ-იორკის რუკაზე სათანადო ადგილი მიუჩინა. შემდეგ კი იყო ჩემი პირადი მეგობრები, გიორგი და ჯემიკო. მე აღმოვაჩინე, რომ ბევრ რამეში ვგავართ ერთმანეთს და საკმაოდ ხშირად ხდება, რომ ერთმანეთში ვერევით კიდევაც. მაგალითად, როდესაც ალბანელებთან ერთად ვარ და გიორგი ან შენ მახლავ ხარ, თქვენც ალბანელები გქონიხართ. როდესაც მე მოყვები თქვენ ქართველებთან, მათ მეც ქართველი მგონი ვარ. ალბათ იმის ნიშანია, რომ გარკვეულწილად ერთნაირი თვისებები გვაქვს ჩვენი კულტურებიდან გამომდინარე. რაიმე ცნობა ხომ არ აქვს ხარამის ხوار გეუნებად ქართველი მსახიობის ხორავას, აკაკი ხორავას სახელი? აკაკი ხორავას სახელი ალბანურ სამყაროში ძალიან კარგადაა ცნობილი. ვინაიდან ჩვენი ეროვნული გმირი გეორგ კასტრეოტი, რომელიც ოტომანების იმპერიის წინააღმდეგ იბრძოდა, იმ ერთადერთ ფილმში, რომელიც კასტრეოტის შესახებ არსებობს, განასახიერა სწორედ ამ ქართველმა მსახიობმა. როდესაც ერთი ქვეყანა აძლევს უფლებას სხვა ქვეყნის წარმომადგენელ მსახიობს თავისი უდიდესი ეროვნული გმირის როლი განასახიეროს, ეს ჩემი აზრით იმას ადასტურებს, რომ ჩვენ შორის ბევრი მსგავსება, არა მხოლოდ ისტორიულად, თუ როგორ ვებრძოდით ჩვენ ოტომანებს და ქართველებიც როგორ იბრძოდით, არამედ რელიგიური და კულტურული თვალსაზრისით.
ოსმალეთის მსგავსი ბრძოლების გადატანა მოგვიწია, ვინაიდან ფაქტია, რომ ოტომანები ცდილობდნენ ქართველები ისლამზე მოექციათ, ისევე როგორც უნდოდათ, რომ ალბანელებიც გაემუსულმანებინა. ჩვენ ერთმანეთის მსგავსად ცდილობდით დაგვეცვა ჩვენი სიცოცხლე, რელიგია და კულტურა. მოკლედ, ქართველმა მსახიობმა იმდენად საუცხოოდ შეასრულა სკანდერბეგის როლი, რომ დღევანდელ დღესაც ალბანელებს სკანდერბეგის შესახებ რომ ვკითხო, მათმა უმრავლესობამ ჩვენი ეროვნული გმირის ისტორიის შესახებ სწორედ ამ ფილმიდან იცის. ხორავას მიერ ფილმის მთავარი როლის შესრულება ჩვენდამი უდიდესი პატივისცემა იყო და ჩვენ მის წინაშე მუდამ ვალში დავრჩებით. ფაქტია, რომ მან იმდენად კარგად ითამაშა, რომ ამ ფილმს ვერავინ გააცოცხლებს იმავე დონეზე. რომ სადონ კიდეც ამ ისტორიის თავიდან გადაღება საწყის ვერსიასთან მაინც ვერ მივაახლოს. რადგან როდესაც ჩვენ ამ ფილმს უყურებთ, შთაბეჭდილება გვექმნება, რომ დოკუმენტურ კადრებს, რეალურ მოქმედებებს ვადევნებთ თვალს. ეს უმნიშვნელოვანესი რამ არის და წარმოადგენს ჩვენისათვის ტომოებისა და კულტურების დამაახლოვებელ, გამაერთიანებელ ხიდს. ძალიან სიმბოლურია, რომ ქართული და ალბანური ურთიერთობების კიდევ ერთი შემაკავშირებელი არის ჩვენი გამოჩენილი მსახიობი აკაკი ხორავა, რომელმაც განასახიერა არა მხოლოდ ჩვენი ქართული გმირის გიორგი სააკაძის როლი, არამედ ცნობილი ალბანელი ქრისტიანული რელიგიის დამცველი გმირის სკანდერბეგის სახე ალბანურ კინოფილმში. და ესეც გარკვეულწილად სიმბოლურია, მეც არ ვიცოდი ბევრი რამ ჩვენი ურთიერთობების შესახებ, ჩვენი მსგავსი ისტორიის შესახებ, რა ჩვენ გვაქვს ქართველებს და ალბანელებს, რაოდენ იგივე დაახლოებით იგივე პრობლემები გავიარეთ და ტანჯვა გავიარეთ ქართველებმა და ალბანელებმა ჩვენი საკუთარი მეობის ქრისტიანული სარწმუნოების და ჩვენი ტრადიციების დაცვის მიმართულებით. და ესეც კი სიმბოლურია, თუ რაკიღა ერთი და იგივე მსახიობმა, ქართულმა მსახიობმა განასახიერა ორი გმირი, რომელმაც თავი შეესწირა თავისი ქვეყნის დამოუკიდებლობას, თავისი ქვეყნის რელიგიურ თვითმყოფადობას, ასე ვთქვათ. რას ხედავთ ბოლო 10 წლის განმავლობაში განსხვავებას ამერიკის შეერთებულ შტატებში? მეც ადრე ჩამოვედი, 26 წელი აქ ვარ და ძალიან დიდ სხვაობას ხედავ იმასთან შედარებით, თუ რა იყო ადრე, ბოლო განსაკუთრებით ბოლო 4-5 წელია. როგორ არის თქვენი შეფასება ამ სტატუსის? მე ამ ქვეყანაში ჩამოვედი 2001 წელს, როდესაც 10 წლის ვიყავი და კარგად მახსოვს, თუ როგორი იყო ამერიკა 11 სექტემბრამდეც და ტერაქტის შემდეგაც, თუ როგორ გააერთიანა ხალხი ქვეყნის სიყვარულმა. დავინახე უდიდესი სიყვარული და პატივისცემა სამშობლოსადმი, ძალოვანი სტრუქტურებისადმი. პოლიციის ოფიცრები ჩვენს გმირებად იქცნენ. ახლა კი, რაც მოხდა მას შემდეგ, რაც დემოკრატებმა მოიპოვეს ძალაუფლება, ობამათი დაწყებული და ბაიდენით და ყველა სხვა დემოკრატით დამთავრდა. მნიშვნელოვანი წელია. თქვენ იცით, რომ საპრეზიდენტო არჩევნებია და ბევრი ამბობს, რომ სასწორზეა ჩვენი დემოკრატია. ჩვენ ნახეთ, რა გაუკეთა ამ ქვეყანას პრეზიდენტმა ტრამპმა 4 წლის განმავლობაში და ეს საოცრება იყო. მსოფლიო პატივს ცემდა აშშ-ს. ამერიკა კვლავ გახდა მსოფლიოს უპირობო ლიდერი. ახლა კი, ბოლო 4 წელია, დაგვცინიან. არავინ გვიღებს სერიოზულად. ჩვენი მტრები ერთიანდებიან, ქმნიან კავშირებს. მათ ჩაატარეს ბრიქსის კონფერენცია, რომელშიც ჯამში 26-მა ქვეყანამ მიიღო მონაწილეობა. ამგვარი გაერთიანებით ისინი ჩვენ გვიპირისპირდებიან. დოლარს ვიპირისპირდებიან. ისინი ეწინააღმდეგებიან აშშ-ს ეკონომიკას. თუ პრეზიდენტი ტრამპი ხელახლა ირჩევა, ეს ქვეყანა კვლავ აყვავდება.
რაც შეეხება გამოწვევებს, რომლებიც ამ წლის არჩევნებში გვაქვს. ადგილობრივ დონეზე გვჭირდება, რომ იგივე ხალხმა, ვინც ხმას აძლევს პრეზიდენტ ტრამპს, მამისცეს რესპუბლიკურ გუნდს, ყველა რესპუბლიკელს, რადგან პრეზიდენტი ტრამპი მარტო ვერ მართავს. მას სჭირდება მეგობრები, მოკავშირეები ადგილობრივ დონეზე, რომლებსაც შეუძლიათ უშუალოდ დაეხმარონ ჩვენსათვის ტომოებს. მე ვგულისხმობ შტატისა და ზოგადად ადგილობრივ დონეზე ასარჩევ თანამდებობის პირებს. როგორ ხედავთ დღევანდელ ქართულ სათვისტომოს, შესაბამისად ალბანურ სათვისტომოს და სხვა უმცირესობათა სათვისტომოებს ნიუ-იორკში, ნიუ-იორკის შტატში და ასევე ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორია მათი დღევანდელი მდგომარეობა, შეფასებით რა პერსპექტივები აქვთ ამ სათვისტომოებს? რაც შეეხება ეთნიკურ სათვისტომოებს, სამწუხაროდ ბევრი მათგანი გათიშულია ამერიკული ცხოვრებისგან, კულტურისაგან და ამგვარად არ ეძლევათ შესაძლებლობა ერთსა და იმავე დროს იამაყონ თავიანთი ეთნიკური წარმომავლობით, წარმოაჩინონ ის და ასევე გახდნენ ახალი ამერიკელები. სწორედ ამიტომ მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც თქვენ აკეთებთ აკაური ქართული დიასპორისათვის, რადგან თქვენ მათ უქმნით ქართულ კულტურულ სივრცეს, თავთ ქართულ ღონისძიებებში და ასაზრდოვებთ მათ პატრიოტიზმს. ამავე დროს ხელს უწყობთ გაითავისონ ამერიკული ცხოვრების წესი. თქვენ გსურთ, რომ მათ მონაწილეობა მიიღონ ამერიკის მთავრობაში, ამერიკის არჩევნებში, კულტურაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ არ გვინდოდა დავრჩენილიყავით საქართველოში თუ ალბანეთში, მაგრამ გვინდა, რომ არ დავემშვიდობოთ ჩვენთვის ძვირფას ღირებულებებს და ისე გავაგრძელოთ წინსვლა ამერიკაში. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კრიტიკული ის, რასაც თქვენ აკეთებთ ადგილობრივ არჩევნებთან მიმართებაში. ხარი უნდა დაუჭიროთ სწორი ხალხის არჩევას, რათა ჩვენ, როგორც ამერიკელებმა, შევძლოთ საქართველოს ამერიკულ სათვისტომოს მივცეთ ქართულ-ამერიკული საზოგადოებრივი ცენტრი, რომელიც იქნება ამერიკის ქართული სათვისტომოს სიამაყე და სიხარული. სადაც ბავშვები მშობლიურ ქართულ ენას ისწავლიან და შეინარჩუნებენ. უფროსებს კი მიეცემათ შესაძლებლობა ისწავლონ ინგლისური, რაც ყველგან გამოადგებათ. ამგვარად უცხოელები დაინახავენ, ვინ არიან სინამდვილეში ქართველი ამერიკელები. დაესწრებიან ქართული დიასპორის ფესტივალებს, გაეცნობიან მათ კულტურას. ისევე, როგორც ჩვენ გავიგეთ ამერიკაში ჩვენამდე ჩამოსული იტალიელების, ირლანდიელებისა და ებრაელების შესახებ. ყოველთვის, როცა მათ აქვთ ფესტივალი, კონცერტი ან აღლუმი, ჩვენ ყველა მივდივართ, მიუხედავად იმისა, რომ არ ვართ იტალიელები ან ირლანდიელები. ასე რომ ჩვენ იგივე უნდა გავაკეთოთ ამ ეთნიკურ ჯგუფს ფეფთან, როგორებიც გახლავთ ქართველები, ალბანელები თუ პაკისტანელები, რომლებსაც ამჟამად არ აქვთ იგივე შესაძლებლობები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ჯგუფები უფრო მეტად უნდა გააქტიურდნენ. ამისათვის უნდა ვუთხრათ, რომ მათთვისაც არსებობს გზა. კიდევ ერთი, რაც არ უნდა დაგვავიწყდეს, არის ის, რომ ქართული თემი, უფრო სწორად მისი დიდი უმრავლესობა, მართლმადიდებელია და ქართულ-ამერიკულ სათვისტომოს სჭირდება მისი შესაფერისი ეკლესია. მე დავესწარი აღდგომას ქართველი ამერიკელების მართლმადიდებლურ ეკლესიაში და მინდა ვთქვა, რომ ტაძარი ძალიან პატარა იყო. გარეთ ქუჩებით სავსე იყო ქართველები, ვინაიდან მათი ნაწილი ვერ შედიოდა, ვერ ესწრებოდა წირვას. და ეს არის კიდევ ერთი რამ, რაც ჩვენ ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ. ჩვენ შეგვიძლია უზრუნველყოთ შენობა, სადაც ქართველებს გექნებათ საკუთარი ეკლესია და შეძლებთ თავისუფლად ჩაატაროთ რელიგიური რიტუალები, რაც კიდევ უფრო მეტად გაგაერთიანებს. უნდა გამოვყოთ სახსრები, რაც საჭიროა ამ ეკლესიის ფუნქციონირებისთვის და მრევლის გასაზრდელად. ქართველი სასულიერო პირები ძალიან პატრიოტები არიან და ეს იქნება მნიშვნელოვანი საშუალება, რომ შეინარჩუნოთ თქვენი კულტურა და ტრადიციები. ეს შესანიშნავია ჩვენი საზოგადოებისთვისაც და გპირდებით, რომ როგორც კი ჩვენ აღირჩევენ, საზოგადოებრივი ცენტრის გარდა ეკლესიაც უნდა იყოს კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იქნება ქართული საზოგადოებრივი ცხოვრების ხელშეწყობისთვის. დიდი მადლობა ამ შეფიგებისთვის და უსწავს, მაგრამ ძალიან დიდი მეშვალობა აქვს ჩვენი სათვისტომოსთვის, ვინაიდან ალბათ საქართველოს ქართული სათვისტომო არის ყველაზე ერთ-ერთი ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, undeserved population, როგორც ეძახიან, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ნაკლებად მიხედილი სათვისტომო არის სახელმწიფოს მხრიდან, ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან, დახმარებისა და გვერდშეგომის მიმართულებით, რაც შეეხება გრანტებსა და სხვა დახმარებებს, სული წესი და რიგი, რა თქმა უნდა, ყველა სათვისტომოს თანამად ეკუთვნის. ეხლა კი ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, ალბათ, რაც ძალიან ბევრს აინტერესებს, არამარტო ემიგრაციაში, არამედ საქართველოშიც, იმ პირებს, ვინც ბოლო ორი წლის განმავლობაში შემოვიდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში მექსიკის საზღვრის გავლით და დღეს ითვლებიან, ასე ვთქვათ, პენდინგის სტატუსში არიან უსაბუთოდ, ბევრი არალეგალს ეძახის მათ, ემუქრებათ თუ არა რაიმე იმ შემთხვევაში, თუ დონალდ ტრამპი და მისი პარტია რესპუბლიკელები გაიმარჯვებენ ამ არჩევნებში, ვინაიდან ძალიან დიდი მირფა მოთხოვნა არის ამასთან დაკავშირებით, ძალიან ბევრი ადამიანი არის შეფერხებული, იმ მხრივ რომ მიაჩნიათ, რომ ამ შემთხვევაში, რესპუბლიკელების გამარჯვების შემთხვევაში, მათ სერიოზული, ასე ვთქვათ, პრობლემები შეექმნებათ, მათ გაადეპორტებენ ამ ქვეყნიდან, და თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით და თქვენი პოზიცია რა წარმოადგენთ რესპუბლიკურ პარტიას?
ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკულია. გარდა ადგილობრივი არჩევნებისა, რომელშიც მეც ვიყრიდენ, ვიცით, რომ საპრეზიდენტო არჩევნებიც ტარდება და პრეზიდენტ ტრამპს ჩვენი მხარდაჭერა სჭირდება. ჩვენ მას უნდა დავეხმაროთ, რათა არჩევნებში გაიმარჯვოს. საარჩევნო ბიულეტენში დაბლა ასევე რესპუბლიკელებს უნდა დაუჭიროთ მხარი და ავირჩიოთ ისინი, მათ შორის მეც და ამით ამერიკის ქართული სათვისტომოსთვისაც დიდი მხარდაჭერა გექნებათ. ამას გარდა, მნიშვნელოვანია გახსოვდეთ, რომ სწორედ პრეზიდენტმა ტრამპმა პრინციპული განაცხადი გააკეთა მთელი მსოფლიოს აყურადღებოდ, რომლის მიხედვითაც თუ რომელიმე ქვეყანა სამხრეთ ოსეთის თუ აფხაზეთის აღიარებას გადაწყვეტ და ამერიკის შეერთებული შტატებისგან ნებისმიერი დახმარება თუ მხარდაჭერა შეუწყდებოდა. ასე რომ უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც საქართველოს დახმარება სჭირდებოდა, ტრამპს არ დაუყოვნებია, არც ომი იყო, საქართველოზე თავდასხმას ვერავინ გაბედავდა. პირველ რიგში ეს რუსეთს ეხება. რა სიტუაცია გვაქვს დღეს? რუსეთმა სრულმასშტაბიანი ომი დაიწყო უკრაინის წინააღმდეგ. სახეზე გვაქვს ისრაელი-პალესტინის ომი, ომები აფრიკაში და ლამის ყველგან. ვიცით, როგორი საშიშროების წინაშე დგას ტაივანიც ჩინეთის მხრიდან. მაგრამ როცა ტრამპი პრეზიდენტი იყო, ომები არ ხდებოდა. მსოფლიოში მშვიდობა იყო და ამიტომაც გვინდა, რომ ის პრეზიდენტად დაბრუნდეს და მხარში დაუდგეს ისეთ ქვეყნებს, როგორიც საქართველოა, ალბანეთი. ალბანეთიც საშიშროების წინაშე დგას კოსოვოს თემაზე. ჩვენ ყოველდღიურად გვემუქრება ხიფათი სერბეთის მხრიდან. როდესაც პრეზიდენტი ტრამპი თანამდებობაზე იყო, მან მოლაპარაკების მაგიდასთან დასვა სერბეთისა და კოსოვოს ლიდერები და სამშვიდობო ხელშეკრულებაზეც მოაწერინა ხელი. ეს არის ის, რაც ჩვენ გვჭირდება. ამიტომ ალბანელებმა და ქართველებმა მხარი უნდა დაუჭირონ ტრამპს ადგილობრივადაც, რადგან ჩვენც ვისარგებლებთ მისი პოლიტიკითა და ლიდერობით. აი ამ ინფორმაციიდან გამომდინარე და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დონალდ ტრამპი არის მშვიდობის პრეზიდენტი. ფევანდელია ადამიანები, რომელთა დეპორტაციაც დონალდ ტრამპს უნდა, არიან ისინი, ვინც დანაშაულს ჩადის. როგორც არაერთხელ ნახავდით ახალ ამბებში, ყავს არალეგალი ემიგრანტები, რომლებიც ცემენ პოლიციელებს, აუპატიურებენ ქალებს, აუპატიურებენ ბავშვებს. სწორედ ისინი არიან, ვისაც პრეზიდენტი ტრამპი დეპორტირებას უპირებს. უნდა იყვნენ კიდეც დეპორტირებული, ვინაიდან მათ არ უყვართ ეს ქვეყანა. არ არიან აქ იმისთვის, რომ იმუშაონ ამ ქვეყანაში, იმისთვის, რომ წვლილი შეიტანონ ამერიკულ კულტურაში. აქ უბრალოდ ბანდებს ქმნიან და სხვა ბანდებს უერთდებიან. დიახ, ეს ხალხი უნდა დააპატიმრონ და გაადეპორტონ. ჩვეულებრივი ხალხი, როგორიც არის ქართული დიასპორა ან ალბანელები, ვინც აქ თავშესაფარს ითხოვს და ვინც ამერიკული ოცნების გზას მიყვება, არანაირ დანაშაულს არ ჩადის. ისინი არიან ნაწილი პროცესისა, რადგან ისინი ითხოვენ თავშესაფარს ან სხვა კეისით მიმართეს სახელმწიფოს და არიან კიდეც სისტემაში. ეს ადამიანები უნდა დაელოდონ სასამართლო პროცესს, უნდა დაუმტკიცონ მოსამართლეს, რომ უნდათ ამ ქვეყანაში ცხოვრება, მუშაობა, უნდათ აქ აღზარდონ თავიანთი შვილები, წვლილი შეიტანონ ამ ქვეყნის კეთილ დღეობაში. იცოდეთ, რომ ამ ქვეყანას ჭირდება ეს შრომის მოყვარე ხალხი, ოჯახის მოყვარული ხალხი. ხიდა სწორედ ასეთია ქართველი ამერიკელების დიასპორა. ამიტომ მათ არ უნდა ეშინოდეთ იმის, რომ თუ დონალდ ტრამპი აირჩევა, ისინი დეპორტირებულნი იქნებიან. მათ ყველაფერი კარგად ექნებათ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი საუბარი ბევრი ქართველი ემიგრანტისათვის, ვინაიდან ძალიან ბევრ კითხვას გაეცა პასუხი თქვენი მხრიდან და მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისათვის და იმედია, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით ძალიან მალე უკვე გამარჯვებული კანდიდატის პოზიციიდან ისაუბრებთ ჩვენ.